თავს უკვე ოპოზიციონერების მანქანებსაც ესხმიან. ზურაბ ზვიადაურის შემდეგ ამჯერად ქართული ოცნების წნორის შტაბის შეხვედრების კოორდინატორს მანქანა დააზიანეს. გოჩა ბეგიაშვილს ავტომობილის ძრავაში ქვიშა ჩაუყარეს. ინფორმაციას კახეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. ცენტრის ცნობით ბეგიაშვილმა ქვიშა მაშინ აღმოაჩინა, როდესაც წნორის ცენტრში ავტომობილი მოულოდნელად მწყობრიდან გამოვიდა. მანამდე კოალიციის წევრი ავტოსამრეცხაოში იმყოფებოდა. ბეგიაშვილი ხვდება, რომ მას მრეცხავმა ავტოსამრეცხაოში მყოფ უცნობ ორ პირზე მიაწოდა ინფორმაცია. ანალოგიური შემთხვევა ცოტა ხნის წინ ქართული ოცნების ახმეტის მაჟორიტარობის კანდიდატსაც შემთხვა. ზურაბ ზვიადაურის მტკიცებით საჯარიმო სადგომზე მდგარ მის ავტომობილში ქვიშა ჩაყარეს და მანქანა დააზიანეს. სამრეცხაოზე რეცხვის დროს გადმოვედი აქეთ ვიდექი რამოდენიმე ათეული მეტრით, რომ რეცხავი რეცხავდა მანქანას. შემდეგ რომ დაამთავრა ყველაფერი, მივედი ჩავჯიქ, წამოვედი, მატული მანქანა ჩაქრა. შემდეგ შევამოწმებდი ხელოსანს, ნახე რა მოვიდა მეთქი და ნახა და სილა იყო ჩაყრილი ძრავაში, რომელიც გაცვლდა და ხელი შემოშალეს. მრეცხავმა მეთქა, მოვიდა ორი პიროვნება, რომელიც ერთმა გამიყვანა ცალკე ფარდის სიგით, გალაპარაკა, რომ მოვიტანო რამდენი დამიჯდება ხარჩები, მომოყარო და გარეცხოდა ეს პროცედურებიო. და ამასობაში მეორე პიროვნება, რო გავედი, მეორე პიროვნება იყო კარებთან უნდა. მე მეგონა თქვენი წარმომადგენლები იყვნენ ახლობლები. წავიყვანეთ სახელოსნოში და ქვისთანაც მივიყვანეთ ძრავის შემკეთებელი, ვინც იყო, იმან მოხადა რაღაც ქვიშკა მატურის და რომ ნახეთ, სილა იყო შიგ ჩაყრილი რა.